Metadonis programma și ცვლილებებია 1 ივლისიდან programma scuie contractori კლინიკების ნაცვლად სრულად ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრი განახორციელებს. Სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში დედაქალაქში მეტადონის თერაპიის მიღების 7 განყოფილებას კიდევ 3 დაემატება. Რეგიონებში კი ბენეფიციარები საჭირო მედიკამენტების მიღებას დამატებით 9 ფილიალში შეძლებენ. Ცენტრის მიერ ქვე კონტრაქტორი კლინიკისთვის ხელშეკრულების გაწყვეტას კი ბენეფიციართა ნაწილის უკმაყოფილება მოხდა. Დეტალებით მარიამ სეთურიძე და არჩილ ვაჟიკაშვილი. Ალბათ ვივლიდი დღესაც გავაგრძელებდი ისე მცხოვრებას და ვიქნებოდი რაღაც არაფრთხილი არასრულყოფილი ადამიანი. Ეს მამაკაცი 3 წელია მეტადონით ჩანაცვლების თერაპიის პროგრამის ბენეფიციარია. Ამბობს, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრში ყოველდღიურად 8-9 საათს ატარებს. Მედიკამენტების გარდა აქ მას ფსიქოლოგიურ დახმარებასაც უწევენ. Ძალიან დიდი ხანი ვიყავი დამოკიდებული მე ნარკოტიკებზე, რასაც მე დღეს აღარ დავდივარ ქუჩაში და არ ვეძებ. ფსიქოლოგები ყავს ჩვენი, რომლებიც გვემსახურებიან უმაღლეს დონეზე და გვაქვს ტრენაჟურების დარბაზი, გვაქვს კარგი, ყველაფერი გვაქვს, რაც ჩვენ გვჭირდება ბიჭებს. Მეტადონის პროგრამაში წელს ცვლილებებია. 1 ივლისიდან პროგრამას ქვე კონტრაქტორი კლინიკის ნაცვლად სრულად ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრი განახორციელებს. ცენტრში ამბობენ, რომ ბენეფიციარებისათვის საჭირო მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა იზრდება. მკურნალობის მიღება ადამიანებს დამატებით 9 რეგიონში შეეძლებათ. ლაშა კილაძის თქმით, ბენეფიციართა კომფორტისათვის ცენტრში მოსასვენებელი კუთხე, საბილიარდო სპორტული დარბაზი და ტრენაჟორები ფუნქციონირებს. Სახელმწიფომ შესაძლებლობა მიიღო, რომ იგივე თანხით, რაც ამ პროგრამაში ხარჯებოდა წლების განმავლობაში, დაახლოებით 500 ბენეფიციარზე მეც უკვე დღეის მონაცემებით მომსახურებოდა და იმავდროულად ზღვარი ზედა ზღვარი პროგრამის ჩართულობისა არ ყოფილიყო დახურული. Ცენტრის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ის ქვე კონტრაქტორ კლინიკა ურანტთან თანამშრომლობას წყვეცდა, ბენეფიციარებს დამოუკიდებლად მოემსახურება აქციების მიზეზი გახდა. კლინიკის თანამშრომლებსა და მის ხელმძღვანელთან ერთად ურანტის მეტადონის პროგრამიდან ჩამოშორება პროგრამაში მყოფმა პაციენტებმაც გააპროტესტეს. კლინიკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ცენტრისათვის მათი სერვისის მიწოდების შეწყვეტა ურანტის უამრავი თანამშრომლის უმუშევრობას გამოიწვევს. სახელმწიფო პროგრამაში ჩართული 930 პაციენტი კი საჭირო მედიკამენტს ვეღარ მიიღებს. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვემსახურებით 950 პაციენტს და ცენტრი 9 განყოფილებაში მთელ საქართველოში ემსახურება 1300-1300 პაციენტს მხოლოდ. რეალურად ჩვენ ამ წუთას ამ სერვისის 40%-ს ვახორციელებთ. თუ ეს პრობლემა არ მოგვარდა, ჩვენი 80 თანამშრომელი დარჩება უმუშევარი. Სიხარულიძის საპასუხოდ ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ გაფართოების შემდეგ ბენეფიციართათვის სერვისის მისაწოდებლად ქვე კონტრაქტორის დახმარება საჭირო აღარ გახდა. ლაშა კილაძის თქმით, ცენტრი არამხოლოდ პაციენტების, არამედ ურანტის თანამშრომლების მისაღებადაც მზადაა. ეს ურანტი გადავყლაპოთ და ბიზნესი წავართოთ რბილად, რომ თქვათ, არაშესაბამისი და არარელევანტურია. ეს არის კონკრეტულად საუბარი ერთ პროგრამაზე და აი ამ პროგრამაში დასაქმებულ თანამშრომლებს ასევე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო და გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ ცენტრი თავაზობს უკვე ცენტრის ფარგლებში მუშაობის გაგრძელებას. მეტადონის პროგრამაში 3000-მდე ბენეფიციარია ჩართული. ჩამანაცვლებელი ნარკოტიკის მიღების ვაუჩერის ღირებულება თანაგადახდის პრინციპით 110 ლარია. აი, ინფიცირებულთა და სოციალურად დაუცველთათვის კი პროგრამა უფასოა.